ხალხის ძველი ეშინოდე! დამწყობა რეჟიმს! დამხობა რეჟიმს! ბიძინა! დამხობა ბიძინა! ემოციური მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. რომ დავსჯიდეთ არ და ცუდად არ გახდეთ. ეს არის. ივანიშვილი, წყობახიძე, ოცნება, ყველა პარლამენტის წევრები ამოწყდნენ ერთნაირად სულ ყველანი ეს ქვეყნის მოღალატეები ესენი. ეს სამშობლოს გამყიდველები, რისთვის 9 თვე რისთვის იყვნენ ჩვენი შვილები და ახლა ორწლიანი პატიმრობა მისცეს კიდე. რა დააშავეს ამისთანა, ქვეყნის სიყვარულისთვის დასაჯეს? არ გაიხარონ ამათმა, არა. ჩემი შვილი, რომელიც 92 წელში მე მომიკლეს მიტინგზე, რომელსაც ქართული დროშა ეჭირა და მიტინგზე წინ მიდიოდა და იმ ჩემი შვილის სისხლით მოპოვებულ და იმის სიკვდილის ფასად მოპოვებულ სიმართლეს და თავისუფლებაში რომ დამოუკიდებლებაში რომ დაიზარდნენ ამათი შვილები, უსამართლო სასამართლო, ეს სამშობლოს გამყიდველები ესენი. ერთი ადამიანის ზიზღის გულისთვის რომ გამოდიან და საქართელომ ომი დაიწყო, ამას რო იტყვიან, ეს არის მთავრობა ხალხო, ესენი არიან ხალხი. ამ დროშას აუცილებლად ავახოთ. გასადევნებთ თუ რა ხდება აი ამ გადაწყვეტილების მერე საქალაქო სასამართლოს ეზოში. ბრძოლა ბოლომდე! მადლობა სულ ყველას, ყველა დღისთვის გადაწყვეტილებისთვის. მადლობა ყველას, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ეს არის ისტორიული პროცესი და ჩვენ.